კიდევ ერთხელ მოგესალმებით თავისუფლების 1 საათი ეთერში 17 საათი და 38 წუთია თბილისის დროით 7 ივლისს საქართველოს პარლამენტის ბიბლიოთეკაში მოეწყო მე-20 საუკუნის დიდი ღვთისმეტყველის ალექსანდრ შმემანის წიგნების პრეზენტაცია ქართულად თარგმნილი თარგმანის პრეზენტაცია მოაწყვეს ბატონმა ფრიდონ საყვარელიძემ და ოთარ ზოიძემ და ბატონი ფრიდონი არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბოდიში უნდა მოვიხადო იმიტომ რომ გუშინ უკვე უბრალოდ დღეს დავპატიჟეთ მაგრამ აგვერია თარიღი და ბატონი ფრიდონი უკვე მეორედ მოვიდა რადიო თავისუფლებაში და ნუ აი დიდი ბოდიში ალექსანდრე მე ვამბობ ალექსანდრს ხო შეიძლება ამის უფლებას მე მინდა დავიწყო გუშინ ჩვენი რადიო თავისუფლების დღიურები წავიკითხე რამდენიმე და ბასილ კობახიძის დღიურებს გადავეყარე და ბატონი ბასილი წერს რომ თარგმნი მამა ალექსანდრე შმემანის დღიურებს მართლმადიდებელ თეოლოგებს შორის ყველაზე მეტად ყველაზე მეტად მიყვარსო მაგრამ განსაკუთრებით ტრაგიკულად მეჩვენება მისი კონფორმიზმი და ეს მტკუნავსო. დღეს ბასილ კობახიძე არ ცხოვრობს თბილისში და მინდოდა ვერ დაუკავშირდი, მაინტერესებდა რას გულისხმობდა, იმიტომ რომ ამის შემდეგ ის უკვე ამის შესახებ არ ლაპარაკობს, რას გულისხმობს. მაგრამ ყველაზე ძალიან უყვარს. მაგრამ მე მომიჩვენა, რომ ძალიან წინააღმდეგობრივი ფიგურა არის, თუ მე თანხმებით არ ვიცი, ალბათ როცა ადამიანის ტექსტებს თარგმნის, ის უკვე ისე ძალიან გიყვარს, რომ ძალიან სუბიექტური ხარ მის მიმართ, მაგრამ დამეთანხმებით თუ არა, რომ იგი მართლა წინააღმდეგობრივი. კი, რა თქმა უნდა, ბატონ გოგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჯერ პირველ რიგში უნდა თქვა, რომ ძალიან სიმბოლურია, რომ სწორედ რადიო თავისუფლებაში საუბრობ ჩვენ შემანის შესახებ, იმიტომ რომ ის წლების განმავლობაში მიყავდა მას გადაცემა რადიო თავისუფლებაში 3200 ასეთი გადაცემა არ ჩაწერილი და ეს გადაცემები იშიფრება და წიგნებადაც გამოიცემა ალბათ იმედი მაქვს რომ ახლა მომავალში ქართულ ენაზეც ძალიან სასიხარულო რომ ისეთ ღირებულების თარგმანი დაიწყო იმიტომ რომ ეს არის არ ვიცი ბესტსელერი თუ შეიძლება ამას დავარქვათ იმ ხელთან ხელში გადადის და რამდენ გამოცემას გაუძლო უკვე დიახ ის არის წინააღმდეგობრივი ფიგურა და მის სადმი დამოკიდებულება არის წინააღმდეგობრივი განსხვავებული რელიგიურ წრეებში არის განსხვავებული და ამას აქ რამდენიმე მიზეზი და განსხვავებული არის არა მხოლოდ მაგალითად ქართულ ეკლესიაში ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში საქართველოში არამედ საზოგადოებრივ მაგალითად ცნობილია რომ მისი მოღვაწეობის წინააღმდეგი იყო მამას სერაფიმე როუზი რომელიც ასევე ამერიკაში მისიონერობდა და ამას ჰქონდა რამდენიმე მიზეზი. ერთი მიზეზი ალბათ იყო ის, რომ ეს იყო ძალიან თავისუფალი ადამიანი, ის ესტონეთში დაიბადა, შემდეგ ძალიან პატარა იყო პარიზში წაიყვანეს. პარიზში უკვე ლიცეუმში დაიწყო სწავლა, შემდეგ სემინარიაში შევიდა და დაიწყო უკვე პროფესორ კატაშევის საპროფესორო სტიპენდიატი გახდა. შეიძლება ის ლექციების კითხვა დაიწყო და მოხუცებულმა პროფესორმა კარტაშემა როცა მოისმინა ამის პირველი ლექცია თქვა რაც განუტევეს სულ ჩემი უფალო იმდენად ყოფილი იყო ამითი და ძალიან მალე ის მიიწვია ამერიკის შეერთებულ შტატებში მამა ალექსანდრე ფლოროვსკი მიიწვია და ის გახდა სემინარის რექტორი აქვე მან დაიწყო სერიოზული ბრძოლა იმისათვის რომ ამერიკის მართლმადიდებელი ეკლესიას ყველაფერი ავტოკეფალია და მას უმადლიან დღემდე ამას. ამას სერაფიმე როუზე თვლიდა რომ ამერიკაში არ იყო საფუძველი მართლმადიდებლობისთვის და ამიტომაც ეს იქნებოდა ციხის ფეხებზე მდგარი რაღაცა. ისა და ამიტომ არ იყო სწორი მართლმადიდებლობისთვის მართლმადიდებლობის ავტოკეფალისთვის ბრძოლა ამერიკაში ატარებდა. ამას გადა თვითონ მამა ალექსანდრეს ცხოვრება, ისე ცხოვრების სტილი, რომელიც დისიდენტი იყო, თან დისიდენტი იყო. გარდა ამისა, გარეგნულად ის ძალიან ხშირად დაბიოდა სამოქალაქო ტანსაცმელში. უყვარდა ამერიკის მეგაპოლისებში სეირნობა. გამოწერილი ჰქონდა უამრავი გაზეთი. უყურებდა პოლიტიკურ გადაცემებს, საპრეზიდენტო ინგეში იყო ხოლმე ჩართული ყოველთვის. ციტირებდა მანდელშტამს მაგალითად, ხო, უცნაურია ღვთისმეტყველმა, რომ მარტო მანდელშტამი ვთქვი, მაგრამ უბრალოდ ძალიან განათლებული ადამიანი. არა მარტო მანდელშტამს, იმიტომ რომ თავისუფალ დროს ძალიან უყვარდა ისეთი განსხვავებული სოფხედელობლად ისეთი განსხვავებული წერილების კითხვა, როგორიც იყო ათეისტი ლეოტო, პროტესტანტი ანდრე ჟიდი, ეგზისტენციალისტი სარტრი. და ამათ მაგრამ აკრიტიკებდა კიდე აკრიტიკებდა მაგრამ აფასებდა მათ პირდაპირობის პატიოსნების გამო და გულწრფელობის გამო და მათი ლიტერატურული ლიტერატურული თვისებების გამო
ამას გარდა იყო კიდევ რამდენიმე სერიოზული მომენტი, რომელიც დღემდე აბრკოლებს იმ ადამიანებს, რომელსაც შემოთან უფრო ახლოს მიშლოვნოთ. ეს არის ის ერთი რომ ის მუდამ ხადაგებდა პლურალიზმს. და პლურალიზმს არა მართლმადიდებლობაში, არა მართლმადიდებლობაში. ქრისტიანობაში. არა მართლმადიდებლურ საფუძვლების უარყოფას. არა, ის იყო ძალიან ღრმა მართლმადიდებელი და ყოველთვის დადიოდა ძირი ძირამდე, როგორც თვითონ უყვარს ხოლმე თქმა რუსულად ოგნენე სერდატოჩიე, ცეცხლოვანი გულისგული რო თქვა, ასე ქართულად წმენის. ეხა ეს წიგნები, ეს ევქარისტია. ხო იყიდება. მალე ერთ ათხეში იქნება. ათხეში წიგნების მაღაზიებში. დიახ, ეს იქნება ბიბლოსის ქსელში და ალინოს მაღაზიებში და რაც შეიძლება დაბალფასებში იქნება ეს რომ ყველამ შეძლოს მის საკითხს. ეს ევქარისტია, ეს არის წიგნი ლიტურგიის შესახებ. ეს არის შეიძლება ითქვას მისი ცხოვრების მთავარი წიგნი და უთხრა კიდევაც თავის თანამოძმეს საკურთხეველში გუშინ ბოლოს ერთი დავსიო, ჩემი ცხოვრების მთავარი წიგნი დავამთავრებ. ეს არის წიგნი ლიტურგიის შესახებ, მაგრამ არა მხოლოდ ლიტურგიის გარეგნული ფორმის შესახებ. ის ყოველთვის ამბობდა, რომ დღევანდელი რელიგია ფორმამდე დაიყვანება და შინაარსამდე. არა მხოლოდ გარეგნული ფორმების შესახებ, მაგრამ გარეგნული ფორმებსაც ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს და როგორც რესტავრატორი რა წმინდავს ძველ აღმოჩენილ ნივთს და ძველი ბრწყინვალება რომ უნდა დაუბრუნოს, ასე ცდილობს ის, მაგრამ ეს ამავე დროს არის არა მხოლოდ ლიტურგიის წესების შესახებ, წესგანგებების შესახებ, არამედ თვითონ წმენის შესახებ. და წმენის შესახებ ის წერს საოცრად ცოცხალად, ეს არის ცოცხალის სიტყვა, ცოცხალი წმენის შესახებ. წერანია ნამდვილი. აი თვითონ რთული იყო თარგმნა. საკმაოდ რთული სიტყვაა, ესეთი სახიერად აზროვნებს. ძალიან სახიერად აზროვნებს. ამას გარდა ძირითადი სიზნელეები გამოწვეული იყო იმით, რომ აქ არის ლიტურგიული ტექსტები. ამ ლიტურგიულ ტექსტებში შეიძლება ქართული შესაძღვრების დაძებნა და მეტიც თქვენ არაფერს პროფესიონალი. რა ვარ ლიტურგიული ტექსტები იყო ძველ სლავურ ენაზე. ზოგჯერ და ძალიან ხშირი. ისე რუსული თავიდანვე იცოდა, ნუ მაინც ის რუსული ენოვანი იყო და ეს. კი. და ის ბოლოს ინგლისურათაც წერდა, მაგრამ ძიმის ცირთან დაშნამდე არის. ბატონო ფიდონ, ასეთი რამე აქ ნათქვა მე, კითხულობდი გუშინ. დიახ, რა თქმა უნდა, ქრისტე ჯვარსაცვეს რელიგიურმა ადამიანებმა, მაგრამ ჯვარსაცვეს იმიტომ, რომ ქრისტემ ამხილა მათი ცრუ რელიგიურობა. რეფორმატორი იყო, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ თან კონსერვატორი იყო, ხო? და თან რეფორმატორი, ასე გამო. ცხადია, მას შესანიშნავი წიგნი აქვს დაწერილი, დიდი მარხვა და ეს წიგნი 10,000-ობით წელი შეიძინა ამერიკის ხელისუფლებამ არმიისთვის. არმიაში უვლიდებენ და აკითხებენ ამ წიგნს, სადაც აი ზუსტად არამართლმადიდებლებს. ყველას. ხო. ეხლა რაც შეეხება მის დამოკიდებულებას და პოპულარიზმთან დამოკიდებულებას, მინდა ერთ პატარა ციტატა წაგიწერო. რა თქმა უნდა, გვაქვს დრო 15 წუთი. ყოველთვის გრძნობდი, რომ თუ კი ვინმე მართლას მიყვარს, კათოლიკე, პროტესტანტი ან იუდეველი, თუ ჩემ სიყვარულში ის ვინმე სრული სერიოზულობით ვარ განწყობილი, ერთადერთი რისი გაკეთებაც შემიძლია და მე კარგა, სამწუხაროდ და მე კარგა. ნამდვილი რაც შეიძლება გავაკეთო ისაა, რომ 900 ისმინე. მოდი ჩავიკეთოთ ოთახში 1000 წლით, რადგან ჩვენ ამ ბეხის განმავლობაში ვიყავით გაყოფილები და გუნდასმით განეხილოთ თავარი პრობლემა. და რა მოხდება მაშინ? არაფერი თუ თავიდანვე შემოზღუდა ჩვენ საუბარს ორმხრივი ბოდიშებით და ურთიერთ პატრისემის დადასტურებით. მაშინ ჩვენ ეკუმენური ბანალურობის დონეზე დავრჩებით. მაგრამ რაღაც შეიძლება მოხდეს და ჩვენ ჯერ არ ვიცით რა თუ კი ამ საუბარში თელ ჩვენ არსებას, თელ ჩვენ წამს და თელ ჩვენ სიყვარულს ჩავდეთ. მაგრამ ეშნია რომ პლურალიზმის თანამედროვე გაგება რაღაც აბსოლუტურად სხვა რამისკენ იხრება. მოდი ნუ ვილაპარაკებთ ამ საკითხებზე, ისინი ყოფენ, ვილაპარაკოთ იმაზე, რაც გვაერთიანებს. თავი ავარიდოთ წავე თემებს. კონფლიქტოლოგია ფაქტობრივად. თავარი იდეა კონფლიქტოლოგიის. ამას გარდა მასზე ამას აკრიტიკებდნენ, იმიტომ რომ ის გამოხატავს ამერიკულ იმას ამერიკულ თავისუფლებას, ამერიკანისტი არის, ამერიკულ თავისუფლებაზე ლაპარაკობს და მართლაც ის ლაპარაკობს იმაზე, რომ როდესაც გვესმის ხოლმე მომწიფარე ადამიანებისაგან დასავლური კრიტიკა, ის ძალიან მწვავეთ ახასიათებს მათ და ამბობს მაგალითად, რომ სამწუხარო და ზნებია უყურო დასავლეთის ტოტალური განკითხვის მაგალითებსა და შეურაცხყოფელ გულმოწყალებას მისი საცოდავი ხალხისადმი ჭვალებში, ახალგაზრდა ადამიანებისაგან, რომლებსაც შექსპირი და სერვანტესი არ აქვს წაკითხული, არაფერი გაუგიათ ფრანსის ასიზელზე და არ იცნობენ ბახის მუსიკას. საწყენი იმის გასნობიერება, რომ არასეოს უფრო სერიოზული დარკოლება დასავლეთის მიერ მართლმადიდებლობის გაგებისა და ათვისებისა, ვიდრე თვით მართლმადიდებლობის
პროვინციალიზმი, ადამიანური ამპარტავნება და თვითმყოფილება. ეს ამერიკელებსაც კი არ ეხება, ეხება ჩვენ საზოგადოებას, მორწმუნე საზოგადოებას მათ შორის. მაგრამ შეშმარტება ყოველთვის იწვევს თანდაბლობას. ჩვენ ყოველთვის ხადაგებთ და ვასწავლეთ, რომ უნდა ვამაყობდეთ მართლმადიდებლობით. დროა ბოლოს და ბოლოს გავიღოთ. თუ მართლმადიდებლური მისია უნდა გამითვალოს შემდგომშიც. მაშინ ჩვენ არამხოლოდ უნდა დავძლიოთ და მოვიშოროთ თვითმყოფილების ეს სული, არამედ აღმოსავლური მართლმადიდებლური კულტურული და სულიერი მემკვიდრეობის საგანძურზე ერთი წუთითაც კი უარის თქმის გარეშე. ანუ არც ერთ წუთს არ უნდა თქვა თუ არის მართლმადიდებლური კულტურული და სულიერი მემკვიდრეობაზე. გავხდეთ გახსნილები დასავლური კულტურისთვისაც და ჩვენ მონაპოვრად ვაქციოთ ის, რაც მასში ჭეშმარიტია, რაც პატიოსანია, რაც მართალია, რაც საყვარელია, რაც აკებია. ფილიპელთა 4-8. ამას ისეუბნება ამერიკულ მრევლს თუ უბრალოდ ამას ეს უბრალოდ ეს ეხება ყველას. მაგრამ ისინი ვინც მის ამერიკანიზმზე საუბრობენ, მათ თვითონ მამა ალექსანდრე პასუხობს ძალიან მოსწრებულად, არ ვიცი, რაღაცა საოცარი ვირტუოზობით, როდესაც ამერიკულ თავისუფლებაზე ლაპარაკობს და საერთოდ რაღაცის გაფეთიშებაზე, მათ შორის თავისუფლების გაფეთიშებაზე ლაპარაკობს. კი, მაგრამ თავისუფლებაზე ბევრს წერს. ის ამბობს, რომ არაფრის გაფეთიშება არ შეიძლება, ისე როგორც არ შეიძლება ადამიანის გაფეთიშება, ფეხბურთის გუნდის გაფეთიშება მაგალითად. იდეოლოგიის გაფეთიშება. აი ამ ადამიანის ამ ყველაზე უფრო ძვირფასი ჰიპოსტატის თავისუფლების გაფეთიშებას არ შეიძლება. ამიტომ რა განსხვავება იყო ახლა ამერიკულ იდეას შორის თავისუფლების შესახებ და ევროპულ იდეას შორის? ეს იყო ის, რომ ამერიკელები ამბობენ თავისუფლება სახელმწიფოსგან და მოუგდებლად, სახელმწიფოსგან თავისუფლება, ევროპელები ამბობენ თავისუფლება სახელმწიფოს მეშვეობით. და ამიტომ გაჩნდა ამერიკის დეკლარაციაში ჩანაწერი, რომ ყოველ ამერიკელსა, ყოველ ადამიანს აქვს უფლება ისწრაფოდეს თავისუფლებისკენ, ევროპაში კიდე ისწრაფოდეს ბედნიერებისკენ და ევროპაში კიდე ბედნიერების უფლება. ერთი სიტყვა სწრაფოა თავისუფლებისკენ განასხვავებს ევროპულ და ამერიკულ კონცეფციებს. და აი როგორ წარეთ დასინის შმემანი იმ ბედნიერებას, რომლისთვისაც კრიდება ეს თავისუფლება. მაინც საით ისწრაფის, რომ ამერიკული ლიბერალიზმი აი როგორი ბედნიერებისკენ ისწრაფისო და თავს ნებას მეცო კიდევ ერთ. კი ბატონო. ყველა არსებულ შეხედულებათა სისტემა ყველაზე პესიმისტურიც კი ყურადღებას აქცევდა სიხარულს. ბედნიერებად კი რაღაც სრულიად სხვა რამე მიიჩნეოდა. არავის მოსდიოდა აზრად, რომ ადამიანის ცხოვრებისეული მიზანი ბედნიერება უნდა ყოფილიყო, თანაც ბედნიერება, რომელიც გვესმის ხოლმე როგორც აშშ-ის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ მოწოდებული საკვების მიღება და თავის შეკავება ისეთი სახელმწიფო პროდუქტებისგან, როგორიცაა წყალი, პური, ხორცი, ყავა, ჩაი, აღარაფერს მომობ თამბაქოსა და სხვა მისთანერზე. სიხარულს უფრო ათასგვარი მითითებების მცირე დარღვევებში პოულობდნენ. მეტის დალევაში, მეტ მხიარულებაში, ზოგჯერ დღესასწაულებთან დაკავშირებულ ამცობებში. არ გამიკვირდება თუ მალე გვექნება რეცეპტები, უტოპიური რეცეპტები, როგორ ვიმხიარულოთ საკუთარი თავისადმი ზიანის მიყენების გარეშე, გადაღებული ბედნიერების დასაცავად. უტოპია ყველგან შეღწევადია, საყოველთაო. თუმცა ჯერ კიდევ ყველაფრისთვის ბოლომდე არ მიგიღწევია, როგორ სარკაზმისაც. ჩვენ ჯერ კიდევ აბინძურებთ აეს, მაგრამ ხვალა უცილოდ უფრო კეთილშობილები გავხდებით, რომელიღაც საიდუმლო მიზეზები ჩვენ ზოგჯერ ჯერ კიდევ გვტკივა ხოლმე კბილები. გადაფურცლა ჟურნალები კბილის ეკმის მისაღებში როაწყვია. თქვენ აღმოაჩენთ, რომ მომავალში ყველა ჩვენი ტანჯვა გაქრება და მთელი მედიცინა პროფილაქტიკური გახდება და ბოლო რამ უტოპიის შესახებ. თუ თქვენ უარს იტყვით ამ ბედნიერებას, არ მოისურვოთ კბილების პროფილაქტიკურ მკურნალობას და ჯიუტად გააგრძელებთ ყავის სმას, შიშობ რომ დევნას დაგიწყებენ. თუ თქვენ არ გამოედევნებით ბედნიერებას, თქვენ მიგდევნიან სასამართლოში. ეს პრინციპში კონფორმიზმის წინააღმდეგ არის, სწორედ დაწერა. ანტიკონფორმისტული მანიფესტია. ძალიან მრავალ. მაგრამ მე ერთ ციტატას საკითხავთ, რომელიც უკვე აქეთკენ, ესე იგი, ისურის შეიძლება ითქვას კენჭებს, ნუ მოусმენთ იმ შავგნელ ქრისტიან აპოკალიპტიკოსებს, რომლებიც მოგვიწოდებენ არარსებულ უდაბნოებში და ქრისტეს მეორედ მოსვლის თარიღს ანგარიშობენ. გასაგებია ვის მისამართით არის, და ამიტომ არის ალბათ რომ ფერს არ უყურს. კი, და ხო გემონებიც არა. არა მარტო ამ საქართველოს თელსოფლიოში არის ასეთი განსხვავებული დამოკიდებული. ეხლა მე არ შემიძლია ბატონო გუნდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მამა ალექსანდრეს შვილს სერგეი შმემას, რომელიც არის ძალიან ცნობილი ჟურნალისტი, პულიცერის პრემიის ლაურეატი, რომელმაც სრულიად უსასყიდლოდ ძალიან დიდი გამოცდილება. არა, გამოცდილებას არა, მან ჩვენ მოგვაანიჭა უსასყიდლოდ გამოცემის უფლება. მისი გამოცემა მამა ალექსანდრეს შრომების ექსკლუზიური უფლება. ეს რომელი გამოცდილება არის? ეს ქრისტიანული განათლების
ქრისტიანული განათლების ფონდი არის არასამთავრობო ორგანიზაცია. რა კარგია შენიშვნებისთვისაც არის ადგილი. ამავე დროს სკოლიოები გავაკეთეთ საბრძანებ ბევრი სკოლიოები, სადაც ჩვენი მკითხველი არ არის გაწაფული ასეთი რელიგიური ლიტერატურის კითხვაში, მაგრამ სადაც ჩავთვალეთ მაგრამ არ შეიძლება, იმიტომ რომ იკითხება რომანივით. ეს მე უბრალოდ მინდა ვუთხრამ რადიოს მას. რამდენადაც ღრმაა, იმდენად არ არის გადატვირთული მაინც ისეთი ტერმინოლოგიით, რომ შეიძლება შეაშინოს. ხო, არა ვარ მართა. ასეა ნამდვილად. რა ინტერესებს? ტირაჟი პატარაა. ტირაჟია. მაგრამ ინტერნეტში ამავე დროს არის თქვენ პირველები ხართ, ვინც ქართულად თარგმნა? არა, ჩვენამდე იყო თარგმნილი მძიმე მარხვა, რომელიც შეხებაც დიახმოსიათვის აღწევს. ეს არ არის დიდი ზომის ნაწარმოები და იყო რამდენიმე წერილი თუ სტატია მისი ნაწარმოები. ესე იგი სერიოზული თარგმნა მისი ამ მონოგრაფიის ევქარისტია და პირველი მონოგრაფია, რომელიც ჩვენ ქართულად თარგმნეს, იყო ისეთი ცნობილი მონოგრაფია, რომელსაც ვერც ვერავინებს, ვერავინ, ვინც მართლმადიდებლობის ისტორიაზე რამის დაწერს, ეს არის მართლმადიდებლობის ისტორიული გზა. ხო. ხოლო ეს კრებული, ეს მე მას ასეთ სახით არ გამოუცია, ეს ჩვენ დავალაგეთ ისინი თემატურად მისი სხვადასხვა შრომებისაგან და სტატიებისაგან და პირობითად დავარქვით ლიტურგია და ღვთისმეტყველება. პერიოდების მიხედვით არის, იმიტომ რომ მაინც განსხვავდებაო ამბობენ გვიანდელი შრომანი, ადრინდელი შრომანი. ასე ადაგულაგებია და დავალაგე თემატურად. ესე ყველაფერი ისაც ახება ლიტურგიას. აი მაგალითად რა საინტერესოა, ბატონო გოგი ერთი მომენტი. როდესაც ის ევქარისტიაზე წერს, ანუ წერს ლიტურგიაზე, ლიტურგიის წეს განგებაზე, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა და მას ძალიან ბევრი დანაშრევი აქვს, რომელიც ადრე არის. და ვირკვევა რომ თურმე ძველ პირველ ქრისტიანებს კანკელი არ ჰქონდათ და სამდელოებო და საერო ხალხი ერთად იყო, ერთ სივრცეში იყო, არც ამბიონი არ არსებობდა, ისინი ერთ სივრცეზე იყვნენ ამაგებულები და ამას ის თანასწორები იყვნენ და ისინი ერთნაირად მონაწილეობდნენ, ზუსტად ერთი დოზით მონაწილეობდნენ მსახურებაში. ეს იყო თანამონაწილეობა, თანაწირვა, როგორც საერო პირების, ისე დღეს საერო პირებისთვის ცალკე ისინი გამოდის, როცვანი გამოდის, რაც განსხვავდება იმისგან, რაც ძველი იყო. მეთეოლოგია რა ვარ, ვიცი. არა, მაგრამ ამბობ იმას, რასაც რამე სოლჟენიცისთანაც მეგობრობდა. სოლჟენიცისთან მეგობრობდა, რაღაცები მისი არ მოწონდა, აკრიტიკებდა კიდევაც კი, მაგრამ მისი ნიჭის თაყვანისმემელი იყო აშკარა. და თავად რუსეთის მიმართ კრიტიკული თუ იყო? ეს რესპუბლიკელების თემა არის. რუსების მიმართ კრიტიკა გამოიხატებოდა რუსული სისტემის, ბოლშევიზმის კრიტიკაში და აქ ის არის ძალიან ძალიან მძარე, ეს განსაკუთრებით მართლმადიდებლობის ისტორიულ გზაში ჩანს, სადაც ბოლოთავი, ერთ-ერთი ბოლოთავი რუსეთის მართლმადიდებლობის ისტორიას ეკუთვნის ბოლშევიკებამდე და ბოლშევიკებთან და კიდევ ერთხელ წელსაც დაახლოებით და სადაც ის ამბობს ყველაფერს, რასაც ფიქრობს, მაგრამ ამასთან ერთად აქ გამოჩივის ძალიან დიდი სიყვარული. სიყვარული პუშკინზე აქვს შვენიერი სტატია და საერთოდ რუსული კულტურა კარგად იცოდა. ძალიან კარგი. მერე როცა დაინგრა 93 წელს გარდაიცვალა, ხო თუ არ ვიცი? 96 წელს გარდაიცვალა. აა 93 წელს გასვა 93 წელს. აა ისე ვერ მოესწრო საბჭოთა კავშირის. არა. დაანგრევას. ვერა. და კიდე გვაქვს ორი წუთი. ევროპა და ამერიკა, მაინტერესებს იქ ევროპიდან როცა გადავიდა ამერიკაში, ნუ თავი იგრძნო მაინც ამერიკელად, ხო? მაგრამ ტროლეს ევროპელი კაცი იყო, ევროპული აღზამი იყო. კი, ის იყო ნამდვილი ამერიკელი პატრიოტი. ის არ უშვებდა შემთხვევას, რომ რაღაცა გამორჩენოდა, რომელიღაცა პოლიტიკური მომენტი. ეს არ მოწონდა მამა სერაფიმე რუსულიცაც, რომელმაც ყველაფერი უარყო თავისი ბერული სამოსლის გასულად და საპროფესორო კარიერა მის არფელი არ იყო. მაშინ როდესაც მამა ალექსანდრე იყო ნამდვილი თანამედროვე პროფესორი. მაგრამ ამავე დროს ეს იყო ძალიან ღრმა მართლმადიდებელი ადამიანი. კეთილი, უნდა დავასრულოთ. სხვა შორის ერთი ციტატა კიდე მენიშნა, როცა ჩვენი მამების რწმენაო, ის ამბობს ციგნი არ, ჩვენი მამების რწმენა, რომელშიც ის მოგვიწოდებს დავიცვათ მამების რწმენა, მაგრამ თუ კი მამების რწმენა, ესე ამერიკაში გამოვიდა ასეთი ციგნი და აკრიტიკებს, მაგრამ თუ კი მამების რწმენა არ იყო მართალი, რატომ უნდა დავიცვათო, ის კითხულობს. ანუ უცნაურია, ის არის რეფორმატორი და ამავე დროს არის ტრადიციონალისტი. ეს წინააღმდეგობა არის მასზე, კონსერვატორი და რეფორმატორი. თვითონ არ დათვლიდა როგორ ჩანს
რეფორმატორად თავს თუ კონსერვატორად? აი მის საოცარ სიტყვებზე მამაო ჩვენას როგორ განმარტავს, მე მგონი წუთნახევარი გვეყოფა. კი, კი ბატონო, გვეყოფა. რომ დაინახოს გაიგონო სვენდელმა როგორ ცოცხალი სიტყვით ამოსის. პირველი რასაც გამოუცხადებს ქრისტე იმათ, ვინც მას თხოვს ლოცვისწავლებას, პირველი რასაც იგი ვიტოვებს როგორ შეუფასებელს ღმერთს და ნუგეს და სიხარულს და შტაგონებას, არის შესაძლებლობა დაუძახო ღმერთს მამა. შეიმეცნო იგი როგორც მამა. რას აღარ ფიქრობ ადამიანი ღმერთზე, რა თეორიები არ შექმნა, რა არ უწოდა მას, აბსოლუტი და პირველი მიზეზი და უფალი და ყოველსხვაგვარი და შემოქმედი და შურისგებელი და უზენაესი ასევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თითოეულ ამ თეორიაში, თითოეულ ამ სახელმწიფოში, რა თქმა უნდა, არის შეშმარიტების მოცულობაც. ნამდვილი გამოცდილებას, ჩვეულებრივი სიღრმეს, მაგრამ ერთი სიტყვა მამა და მასზე დაწერილი ჩვენ თავისთავში მოიცავს ყველაზე მოთხოვ განსაზღვრებას და ამავდროულად წარმოგვიდგენს მას როგორც სიახლოვეს, როგორც სიყვარულს, როგორც ერთადერთ განუმეორებელ და სასიხარულო კავშირს. ამოუჩენო აქ არის სიყვარულის ცოდნაც, სიყვარულზე პასუხიც. აქ უკვე არის სიახლოვის გამოცდილება და ამ გამოცდილების სიხარულიც. აქ რწმენა იქცევა ნდობად, დაქვემდებარება გადაიქნება თავისუფლებად. სიახლოვე წარმოშდება სიხარულად, ეს უკვე აღარ არის ვარაუდები ღმერთზე. ეს უკვე ღმრთის ცოდნაა, სიყვარულში, ერთობასა და ნდობაში, ღმერთთან ურთიერთობაა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო ფრიდონ, ჩვენ ვესაუბრეთ ფრიდონ საყვარელიძეს, დეპუტატს, პარლამენტის დეპუტატს, რესპუბლიკური პარტიის, ახლა რესპუბლიკური პარტიის წევრს. წერს რომელმაც თავის მეგობართან და ასევე რესპუბლიკური პარტიის წევრთან ერთად თვითონ არ არის რესპუბლიკური პარტიის წევრი ის ნოტარიუსი ნოტარიუსი არა აქვს პარტიული კონტაქტი აჰა იურისტ ოთარ ზოვიძესთან ერთად გამოსცა თარგმნა და გამოსცა ბატონო ოთარის განზრუნო დიდი ღვაწლი ამ წიგნების გამოცემაში ალექსანდრე შმემანის ორი ციგნი გამოვიდა სტატიები ითარგმნა ქართულად და როგორც ბატონმა ფრიდონმა გითხრა 10 დღეში ციგნების მაღაზიებში შეგვიძლია შევიძინოთ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მას, ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. ჩვენი გადაცემა თავისუფლების 1 საათი მიიწურა. მე ვარ